რამდენიმე წუთში დაიწყება ქართული დელეგაციისა და სომხეთის პრეზიდენტის შეხვედრა. შეხვედრა გამართება როგორც პირისპირ, ასევე გაფართოვებულ ფორმატში. მანამდე კი ქართული დელეგაციის წარმომადგენლები შეხვდნენ სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარეს და სომხეთის საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს. შეხვედრა დახურულ ფორმატში მიმდინარეობდა 40 წუთის განმავლობაში. ჩვენ მედიის წარმომადგენლებს შესაძლებლობა მოგვეცა, რომ რამდენიმე პროტოკოლური კადრი გადაგვეღო შეხვედრის დასრულების შემდეგ. ორივე მხარის წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ შეხვედრაზე განხილული იყო ყველა ის საკითხი, რომელიც ორივე ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. ასევე ორივე მხარის წარმომადგენლები აცხადებენ იმასაც, რომ საკითხი და განხილვა შეეხო ისეთ თემასაც, რომ სულ მალე ორი ქვეყანა აღმოჩნდება განსხვავებულ სავაჭრო რეჟიმში და სომხური და ქართული დელეგაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს ახალი რეალობა მათ უნდა გამოიყენონ ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაღრმავებისთვის. საუკუნის განმავლობაში ჩვენ ქვეყნებმა ძალიან რთული გზა გაიარეს და ჩვენი ურთიერთობით ნაპირობ რიგში მეგობრობი დავამტკიცეთ, რომ ჩვენ ამდენად არ მხოლოდ მეზობლები ვართ, არამედ ვართ ნამდვილი მეგობრები. ჩემი დღევანდელი ვიზიტიც არის სწორედ ამ დადასტურება, რომ ჩვენ ვართ მზად, რომ ეს ურთიერთობა კიდევ უფრო გავაღრმავოთ და გამამტკიცოთ. და ზოგადად მე მინდა აღნიშნო, რომ ის ურთიერთობა, ის საპარლამენტო შორისო ურთიერთობა, რაც არსებობს ორი ქვეყნის პარლამენტებს შორის, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მოუწევთ ვერის თქვენს ვიზიტს ოქტომბრის თვეში. ჩვენი ქვეყნების მეგობრობას ხელს ვერაფერი შეუშლის, ვერც ის, რომ სხვადასხვა გზები ავირჩიეთ. ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა ქართველი და სომეხი ხალხისთვის აჩვენოს, რომ ევროკავშირისა და ევრაზიის ეკონომიკურ სივრცეში ჩვენი ქვეყნების ასოცირების პარალელურად შეგვიძლია თანაცხოვრება და აქედან დიდი მოგების ნახვაც. საქართველოსა და სომხეთს შორის თავისუფალ ვაჭრობაში ცვლილებები არ იქნება. პირიქით, მეტად განვითარდება ჩვენი ეკონომიკური თანამშრომლობა. საუბარი იყო ზოგადად ეკონომიკურ ურთიერთობებზე. აღნიშნული იქნა ის, რომ ბრუნვა ორ ქვეყნის შორის ეკონომიკურ თვალსაზრისით იზრდება. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო და სომხეთი იქნებიან სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების კინ მიესწრაფებიან, ეს ხელს არ შეუშლის ჩვენი ქვეყნების უფრო მეტ ურთიერთობის განვითარებას. სომხეთის პრეზიდენტთან პირისპირ და გაფართოვებული შეხვედრის დასრულების შემდეგ სომხეთის პირველი პირი ქართული დელეგაციის წარმომადგენლებს ლანჩზე უმასპინძლებს. ამის შემდეგ კი უკვე დასრულებულად ჩაითვლება ორდღიანი ოფიციალური ვიზიტი ქართული დელეგაციის სომხეთის დედაქალაქში და ქართული დელეგაციის წარმომადგენლები დღის მეორე ნახევარში დატოვებენ ერევანს. მადლობა, ეს იყო სოფო ხანაშვილი და პირდაპირი ჩართვა ერევნიდან. პრეზიდენტის უფლებამოსილების შესაძლო შეზღუდვასა და თავდაცვის შესახებ კანონში ცვლილებების შესახებ პირველ კომენტარს აკეთებს საქართველოს პრეზიდენტი. ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვაზე გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ ის როგორც კონსტიტუციის გარანტი იქნება როგორც პრეზიდენტის, ასევე პარლამენტის და ხელისუფლების სხვა შტოების დამცველი და არასდროს არ აყვება პოლიტიკურ კონიუნქტურას ამ მიმართულებით. საკონსტიტუციო მოწყობის თემებს, როგორც ჩვენეული ხედვა, ამ კონსტიტუციაში არსებული პრეზიდენტის, პარლამენტის, სასამართლოს აღმასრულებლის უფლებები არ წარმოადგენს არავის საკუთრებას. ეს არის ის ძირითადი დოკუმენტი, რომლითაც ჩვენ ცხოვრობთ და ფუნქციონირებთ. შესაბამისად, მე მინდა გითხრათ, რომ მე როგორც კონსტიტუციის გარანტი ვიქნები, როგორც პრეზიდენტის, ასევე პარლამენტის, ასევე სხვა ხელისუფლების შტოების კონსტიტუციური უფლებების დამცველი და არასდროს არ დავყვები პოლიტიკურ კონიუნქტურას ამ მიმართულებით. საქართველოს კონსტიტუცია არის უზენაესი დოკუმენტი, რომლითაც ჩვენ რომელიც თითოეული მოქალაქის საკუთრებაა და რაიმე უფლების დათმობა ან გაძლიერება არ წარმოადგენს რომელიმე პოლიტიკისთვის უფლებას. აი, ეს არის ზოგადი ვითარება კონსტიტუციასთან დაკავშირებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი მიდგომა გაზიარებული იქნება როგორც პარლამენტის, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების, ასევე სასამართლო ხელისუფლების მიერ. მას მერე, რაც ახალი საპრეზიდენტო არჩევნები მოხდა, უფლებების გადანაწილება თქვა აღმასრულებელ შტოსა და პრეზიდენტ შორის კიდევ არ არის გამეჭდილი, რაც გარკულ ხარვეზებს იწვევს როგორც კონსტიტუციაში, ისე სხვა საკანონმდებლო აქტებში. და სწორედ ამაზეა საუბარი, რომ რაღაც უფრო სწორად გაემიჯნოს, უფრო სწორად გაირკვას, უფრო კონკრეტულად იყოს ყველა უფლება მოვალეობა გაწეული ნებისმიერი სახელმწიფო სტრუქტურის თუ პიროვნების. თუ სადმე რომელიმე დეტალში დავინახავთ, რომ კონსტიტუცია ირღვევა და კონსტიტუციაში თანხმედრაში არ ხდება, სინქრონიზაციაში არ ხდება, ბუნებრივია ასეთი კადრი არ იქნება მიღებული.
რუსული არასამთავრობო კლუბი ორგანიზაცია ლევადას მონაცემებით რუსეთში გამოკითხული მოქალაქეების უმრავლესობას აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის რუსეთის შემადგენლობაში შესვლა არ სურს. გამოკითხულთა 52% აცხადებს, რომ აფხაზეთი დამოუკიდებელი სახელმწიფო უნდა იყოს, 51% იგივე მოსაზრება აქვს ცხინვალის რეგიონთან მიმართებაშიც. ერთი წლის წინ ჩატარებული კვლევის თანახმად გამოკითხული რუსების 30% მხარს უჭერდა აფხაზეთის რუსეთის ფედერაციასთან შეერთებას, თუმცა ახლა მათი რაოდენობა 25%-ამდე შემცირდა. ეგეც წოდებული სამხრეთ ოსეთის შემთხვევაში კი 29-დან 24%-ამდე. ლევადას კვლევის თანახმად 2008 წლის აგვისტოს ომამდე გამოკითხულთა თითქმის ნახევარი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რუსეთის ტერიტორიის შემადგენელ ნაწილად მიიჩნევდა. დღესდღეობით ასეთი შეხედულება მხოლოდ გამოკითხულთა 22%-ს აქვს. Окупированный Сохумის დეფაქტო პარლამენტმა ბელარუსს აღიარების თხოვნით მიმართა. პირველ რიგში ქსურს გამოუხატოთ მადლიერება ბელარუსის ხელისუფლების, ბელარუსის ეროვნული კრების და მთლიანად მოძმე ბელარუსი ერის მიმართ სხვადასხვა პერიოდში აფხაზეთის რესპუბლიკის დახმარების გამო და გთხოვთ განიხილოთ მიმართვა აფხაზეთის რესპუბლიკის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ. და თქვამია დეფაქტო პარლამენტის მიერ გაგზავნილ წერილში. მიმართვას ხელს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი დეფაქტო პარლამენტის სპიკერი ვალერი ბღანბა აწერს. ოკუპაციო რეჟიმმა იგივე მოთხოვნა გაუგზავნა ყაზახეთის პრეზიდენტსაც. აფხაზეთის დამოუკიდებლობა რუსეთმა, ნიკარაგუამ, ნაურუმ და ვენესუელამ აღიარა.